გამარჯობა, მე ვარ დინა და თქვენ უყურებთ Billboard საქართველოს. Billboard-ი ერთ-ერთი ყველაზე ძველი და გავლენიანი ამერიკული მუსიკალური გამოცემა, რომელიც მსოფლიოს რამდენიმე ქვეყანაში გამოდის, მათ შორის საქართველოში. მეკითხვაში ორჯერ გიყვებით ქართულ და უცხოურ მუსიკალურ ინდუსტრიაში მიმდინარე სიახლეების შესახებ, რომელზეც Billboard საქართველოს ჟურნალისტები მუშაობენ. Billboard საქართველოს გლობალურმა პროექტმა სახელწოდებით ახალი თაობის მუსიკოსები New Gen ოფიციალურად 15 ივნისს აიღო სტარტი. პროექტი ხორციელდება Billboard-ის სხვა ქვეყნის რედაქციებთან თანამშრომლობით. იტალია, არგენტინა, საფრანგეთი, ფილიპინები, ვიეტნამი, იაპონია, ჩინეთი, დიდი ბრიტანეთი, საქართველო. საქართველო კი წარადგენს ამ ქვეყნის ამომავალ ვარსკვლავებსაც. ეტაპობრივად გაცნობთ ახალი თაობის მუსიკოსების ბიოგრაფიებს, სიმღერებს და სამომავლო გეგმებს. ეს ყველაფერი კი ჩვენ საიტზე billboard.com/ჯიზა შეგიძლიათ იხილოთ, ასევე ეწვიეთ პლატფორმებს და გაიცანით არტისტები, რომლებიც მუსიკის მომავალს ქმნიან. Cardi B დაბრუნდა. არტისტმა საბოლოოდ დაადასტურა ნანატრი მეორე ალბომის Am I the Drama-ს გამოსვლა 19 სექტემბერს. ეს არის ალბომი, რომელზე მუშაობასაც 7 წელი დასჭირდა. Cardi B-მ რეპ სამყაროს ყურადღება 2018 წელს სადებიუტო ალბომით Invasion of Privacy-თ მიიპყრო. ამ ალბომმა მას 2 ნომერ პირველი ჰიტი მოუტანა Billboard Hot 100-ში და 2019 წლის Grammy-s დაჯილდოებაზე საუკეთესო რეპ ალბომის კატეგორიაში გაიმარჯვა. აღსანიშნავია, რომ სადებიუტო ალბომის ყველა ტრეკი RIAA-ის მიერ პლატინის სტატუსითაა აღიარებული. ახალი ალბომი Am I the Drama-ს გამოსვლას წინ უძღვით 19 ივნისს Cardi B-s ახალი სინგლის Outside-ის გამოცემა. ალბომი ჯამში 23 სიმღერას აერთიანებს, რომელთა შორისაც არის ჰიტები Up and Web. საფრანგეთის მუსიკალური კვირეულის ინაუგურაციულ წელთან დაკავშირებით პარიზში ოპერის თეატრში სამიტი მოეწყო, რომელშიც მუსიკალური ინდუსტრიის 100 წარმომადგენელი მონაწილეობდა. სამიტის დასკვნითი ნოტი საფრანგეთის პრეზიდენტის ემანუელ მაკრონის გამოსვლა იყო. 16 ივნისს საფრანგეთის კულტურის მინისტრმა რაშიდ დატიმ ოფიციალურად გახსნა ისტორიაში პირველი საფრანგეთის მუსიკის კვირეული. ღონისძიება საჯაროდ 2024 წელს დაანონსდა. ის იმეორებს მუსიკალური კვირეულების მოდელს, რომლებიც ტარდება მაიამიში, ელ-რიადში, დუბაისა და ათენში. კვირეულის ოფიციალური მედია პარტნიორია Billboard საფრანგეთი, რომელმაც მთელი ღონისძიება გააშუქა. კვირეულის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი განაცხადი ფრანგულ მუსიკალურ ინდუსტრიაში 500 მილიონი ევროს შენატანი იყო. დაფინანსება მოიცავს 125 მილიონ ევროს ფრანგული კომპანიების მხარდასაჭერად, 340 მილიონ ევროს სესხებისა და გარანტიებისთვის და 25 მილიონ ევროს ინოვაციებისთვის. ახლა ჩამოყალიბებული ჰიპ-ჰოპ მოძრაობა კვალი პირველ ლაივს წარადგენს. 8 ივლისს თბილის ნიუ-იორკელი რეპერი და ჰიპ-ჰოპ ლეიბლის Griselda Records-ის ერთ-ერთი დამფუძნებელი Conway the Machine ესტუმრება. საღამოც ისკარის სივრცეში გაიმართება. Conway the Machine-ის შემოქმედების მთავარი კონცეფცია ბუფალოსა და ნიუ-იორკის ქუჩებში მიმდინარე პროცესების მსმენელამდე მიტანაა. როგორც კვალის დამფუძნებლები ამბობენ, ლაინებზე მუშაობისას გუნდის მთავარი საფიქრალი სწორი ბალანსის დაჭერა იყო. ამიტომ გადაწყდა მინიმუმ 2 განსხვავებული თაობისა და ჟღერადობის სინთეზი. Conway the Machine-თან ერთად მსმენელის წინაშე წარდგებიან ქართული ჰიპ-ჰოპის გამორჩეული წარმომადგენლები, Dilube Records-ის არტისტები, Tenjis, KOX, Deathcat და Noki. გიორგი ცაგარელი სცენაზე დაბრუნდა. 2 წლიანი შემოქმედებითი პაუზის შემდეგ მუსიკოსი მსმენელის წინაშე შესაბამისი სახელწოდების პროექტით Comeback-ს წარადგენს. Billboard საქართველო ალტის კონცერტამდე გაესაუბრა. ეხილეთ ვიდეო, რომელიც ჩვენმა ჟურნალისტმა ნინო იმნაიშვილმა მოამზადა. ალბათ ყველაფერში არის საჭირო პაუზა ნებისმიერ სფეროში. მუსიკაში სხვათა შორის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პაუზას, იმიტომ რომ ნოტს და ნოტს შორის, ამ ფრაზას და ფრაზას შორის აღებული პაუზა ქმნის მე იმ მუსიკას თლიანად. აი 2 წლის წინ გადავწყვიტე, რომ ამეყო პაუზა. მოგეთ ისე მოხდა, რომ ეს პაუზაც ესე ვთქვათ, მნიშვნელოვანი აღმოჩნდა კონკრეტულ ამ მომენტში, ამ ჩემ ცხოვრებაში. პაუზა არ მხოლოდ მუსიკისგან ავიღე, არამედ აი საერთოდ ახლა წყნეთში გადმოვედი და ხალხთანაც აღარ მოხდა ესეთი კომუნიკაციები და აი რაღაცა ბუნებაში ესე ძალიან ესე მშვიდად და მედიტაციურად ასე ვთქვათ. კონცერტს comeback-ი დავარქვი, იმიტომ რომ ყველა მეკითხება, რომ ეს comeback-ი როდის გავს, ესეთ რაღაცნაირად ესე დაარქვეს, რაც ქართულად დაბრუნებას ნიშნავს, მაგრამ რეალურად მხოლოდ სცენაზე დაბრუნება, ეს ფიზიკურად სცენაზე დაბრუნება არ არის, იმიტომ რომ რეალურად საკუთარ თავთან დაბრუნება უფრო არის და საკუთარი თავის პოვნის პროცესი მინდა, რომ მუსიკალურად გაუზიარო მსმენელს. ლაივი იქნება 28 ივნისს აუდიტორიაში, სადაც ეროვნული სიმფონიური ორკესტრის სივრცე არის.
სცენაზე ვდგავართ მე, ნიკალა და სოფო ჩოხელი, რომელიც პიანისტი არის კლასიკური არაჩვეულებრივი. რაც შეეხება ამ კონცერტს, აი კონცერტი არ გამოდის. შეიძლება ითქვას, რომ იქნება რაღაც მუსიკალური შოუ. სცენარის მიხედვით არის 90-იანი წლები და ბავშვი, რომელიც დადის მუსიკაზე და სახლში არის ასე ვთქვათ, აკრძალული სხვა მუსიკა გარდა კლასიკურისა. და ამ პერსონაჟს უწევს ამ მუსიკის ჩუმად მოსმენა. იმის დემონსტრირება, რაც ბავშვობიდან მაწუხებს. იქნება აი მოგზაურობა რა, აი 90-იანებში მოსმენილი მუსიკისა და კლასიკური მუსიკის შორის. რაღაც მომენტებში იქნება კონკრეტულად რაღაცა ფრაგმენტი, აი სემპლის, როგორც სემპლი გამოყენებული, მაგრამ არა ისეთი სემპლი, როგორცაც მიჩვეული ვართ, რომ უბრალოდ რაღაც კონკრეტული მომენტი იშრეს. რეალურად ის თემები ყველას ეცნობა, მაგრამ რაღაცა რეალური შეგრძნება არ გექნება, რომ რეალურად უსმენ ამას. თითქოს ეს ყველაფერი გონებაში ხდება და ამ ყველაფერს ყველანი ერთად ვიხსენებთ. შევეცადე რომ საკუთარ თავსაც და მსმენელსაც ვაჩვენო რა იცი რომ აი კი ჟანრობრივად არის დაყოფილი მუსიკა და ყველა ჟანრს თავისი მსმენელი ყავს და ასე შემდეგ, მაგრამ საბოლოო ჯამში მუსიკა არის. ისეთი გიორგი ცაგარი როგორც აქამდე იყო არ იქნება, იმიტომ რომ ბევრი რაღაც პაუზის შემდეგ როგორც თქვი, ბევრი რაღაცა შევცვალე საერთოდ ჩემ ცხოვრებაშიც შევცვალე და მუსიკაშიც შევცვალე. სხვანაირი კიდე იმიტომ იქნები, რომ გავხდი მამა და ჯერ მუცელში იყო, რომ უკვე დავიწყეთ ამ პროექტზე მუშაობა და დაწუნებული უსმენდა და მერე უკვე, როდესაც დაიბადა, ხშირად არის ჩვენი სტუმარი ხოლმე, გვისმენს, ტაშაც გვიკრავს და სხვათა შორის აქვს საყვარელი კომპოზიციაც, რომელზეც ისე აღმოჩნდა, რომ ჩართული მქონდა და ძალიან ადვილად დაიძინა. Dream Loops, სიზმრის ლუპი. მე თვითონ ველოდები, მე თვითონ მაინტერესებს, აი მე როგორი ვიქნები იმ მომენტში სცენაზე, ჩემ მეგობრებთან ერთად. სულ მინდოდა ხოლმე, რომ რაღაცა ისეთი გამეკეთებიან, რასაც ძალიან ხშირად გავემეორებდი, იმიტომ რომ რაღაცა შეიცვლებოდა შიგნით და რაღაცნაირად ეს პროცესი იქნებოდა და იმედი მაქვს, რომ ეს კონკრეტული ეს მუსიკალური შოუ, აი არ ვიცი თუ მიუზიკლი, არ ვიცი რა დავაგა ზუსტად, ეს მე ხალხი დაარქვეს ალბათ, რომ ხშირად გამეორდება. დღეისათვის სულ ეს იყო. მე კი შეგახსენებთ, რომ მუსიკის სფეროში მიმდინარე ყველა სიახლეს ჩვენს ვებგვერდზე billboard.com/jesus შეგიძლიათ გაეცნოთ, ასევე არ დაგავიწყდეთ, რომ გამოკვოთ Facebook-სა, Instagram-სა და TikTok-ზე. მე ვარ დინა და გემშვიდობებით 2 კვირით. ნახვამდის.